საქართველოს ვიცე-პრემიერის ოფიციალური ვიზიტი ლიტვაში დღეს სრულდება. გიორგი ბარამიძე ლიტვის პრემიერ-მინისტრს თავდაცვის უწყების ხელმძღვანელს და სეიმის ვიცე-სპიკერს შეხვდა. მან ასევე მოლაპარაკება გამართა ლიტვის სეიმის საგარეო ურთიერთობა და კომიტეტის თავმჯდომარესთან. ვიზიტის მიზანია ორი ქვეყნის თანამშრომლობის გაღრმავება ევროატლანტიკურ სტრუქტურებში ინტეგრაციის თვალსაზრისით. ახალი წლიდან ლიტვა ეუთოს თავმჯდომარე ქვეყანა ხდება. ლიტვა ერთ-ერთი პირველი მეგობარი სახელმწიფო იყო, რომელმაც რუსეთის მხრიდან საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია ღიად გააპროტესტა. შეხვედრებზე ისაუბრეს იმაზეც, რომ ლიტვა საქართველოს ევროკავშირთან თავისუფალი ვაჭრობის ხელშეკრულების გაფორმებაში დაეხმარება. გიორგი ბარამიძე ვილნიუსში საპატიო სტუმრის სტატუსით იმყოფება. ვიცე-პრემიერის ვიზიტი ლიტვის თავისუფლების დამცველთან დღის 20 წლის იუბილეს დაემთხვა. ძალიან მნიშვნელოვანია შეხვედრები, რომელიც ჩვენ მქონდა ლიტვაში, როგორც აღმასრულებელი, ისე საკანონმდებლო ხელისუფლების წარმომადგენელთან, პრემიერ-მინისტრის ხელმძღვანელობით და პარლამენტის სპიკერატის და ასევე კომიტეტების ხელმძღვანელები, რომლებიც ქმნიან ლიტვის პოლიტიკას, როგორც საშინაო, ისე საგარეო პოლიტიკას და მათ შორის საქართველოსთან მიმართებაში. და ჩვენ კიდევ ერთხელ აღვნიშნავთ, რომ სწორედ ლიტვის პარლამენტმა პირველად სხვა ევროპულ სახელმწიფოებს შორის მიიღო რეზოლუცია, რომლითაც აღიარა საქართველოს ტერიტორიების ოკუპაცია რუსეთის მიერ.